როგორც იქნა გაიღო ჩვენთვის ბერძნული ეკლესიის საპატრიარქოს კარი. ხელნაწერთა ბიბლიოთეკის გამგებელი არქიეპისკოპოსი წინ წაგვიწყა. გავიარეთ თერეფნებისა და კიბეების გრძელი ლაბირინთი. Патара ეზოში მივადექით თითქმის ფარღალავა შუშებანს, რომელსაც ერთი უბრალო საკეტი ადევს. აი ისიც, ჩვენი ხალხის განძივ ცხოვრებაში. მთელი კედლის სიმაღლეზე აყვანილ, დახრულ დანჯღრეული კარადების თაროებზე აწყვია ქართული ფოლიანტები. შეხურებს თავზე თუ ქაღალდზე გადაწერილ წამებაგანსაც და გარდახდილ წიგნებს და ფიქრობთ ადამიანებზე, რომელთა მოწამებრივი თავდადება და ღვაწლი ქმნიდა წიგნებს. ზინავთ მძიმე ფოლიანტებს ნესტისა და ჩრჩილისაგან დაღრმილ მათ გულში ის ფოთვენ ძველი ამბები გარდახდილ ჭირთათმენისა. ფიქრნი და აზრნი მწიგნობარ კაცთა, ლოცვა გალობანი მოძმეთათვის სიკეთის გამოსათხოვად დაკუდებულ ბერთა. Არ დარჩებიან მუდმივად. რა დაუჭირთ? ძალიან უჭირთ ცხოვრებაში. მით უფრო როცა ასე ხელშესახები და საჩინოა შემთხვევითობის უყვალოდ გაქრობის საფრთხე. პალესტინა, პალესტინა. ვინ იცის რამდენ საიდუმლო სინახავს შენი ჩაღარა მიწა?